ელებმა კიდევ ერთი დავით ბერძენიშვილი ინტერვიუს მიცემის დროს დავით ბერძენიშვილს უცხო პიროვნება დაესხა თავს. ეს პოლიციელებს გაყავთ, ბერძენიშვილიც გააცილეს ახლა პოლიციელებმა. შემთხვევა კინოთეატრ ამირანის მიმდებარე ტერიტორიაზე მოხდა და ახლა ჩვენ ვართ და ჩვენ ვადევნებთ ახლა თვალყურს პირდაპირ ეთერში, თუ რა ხდება და რა ვითარებაა ახლა. დავით ბერძენიშვილი პოლიციელების თანხლებით გაყავთ. კიდევ როგორც ჩანს, კიდევ ცდილობს ის ადამიანი, რომ თავს დაესხას დავით ბერძენიშვილს. გააკეთებს თუ არა განცხადებას ბერძენიშვილი. როგორც ჩანს, ერთ-ერთი დაჯგუფების წევრმა სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა დავით ბერძენიშვილს და შემდეგ ფიზიკურადაც გაუსწორდა. შემდეგ უკვე ის სამართალდამცავებმა გამოიყვანეს. თუმცა დაკავებულია თუ არა ის პიროვნება ჯერ უცნობია ჩვენთვის. იგი დავაპერეგონებ, ვიღებ. ეხლავე. გაიმაცადე.